ნათი? ხო. გამოდი რა. რა გინდა ოთო? აი მე ცხოვრებაში ერთხელ რო უპასუხო ტელეფონს არ შეგიძლია? მე ძალიან მიყარხარ, ნათი. აუ, შაბათ-დღეს მაინც დამასვენეთ რა, ხალხი არ ხართ. ალო, ნათია ვარ? უი, ლედეიდა, არ ვარ ნათია, ერთი წუთით. ნათია. ნათია. ნათია, დედა შენია სახლის ტელეფონთან, ნათია. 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 აუ, სად გავიქცე რა. ნათია, დედა შენია ტელეფონთან. აი, ნათი, თმას ვიშობ და უთხარი და 5 წუთში დარეკო. კაი. ლედეიდა, ნათია მაბაზანაში ვარ და 5 წუთში დარეკოსო. არა, კარგად არის, უბრალოდ თმას იშრობს. ხო, იბანება და იმიტომ იშრობს. არა, სველთმით როგორ გავა იშრობს უკვე. ვეტყვი მეც რომ არ გავიდა სველთმით. კარგი ლედეიდა. კარგი. ნათიფშია და მაჭამე რა. ვაიმე, დამღალეთ უკვე ძალიან. კვერცხი შემიწვი. ადიქი და შეიწვი. ყველითაც ზახვით მინდა. აი, ყველაფერი მაცივარშია. და შენ რო გიყვარს წულად დაჭრი ბულგარულებით, ხო? კარგი რაო თორა. მაგრამ შენ თუ გეზარება ნათიას ვეთქვი რა პრობლემაა. კარგი, შეგიწვა. რას უყურებ ოთარ? ფეხბურთს? ხო, მაგრამ რა თამაშს? არ ვიცი. ანგარიში? აზე არა ვარ ნიკუში. აი ეს თამაში გუშინ იყო, მანჩესტერმა მოიგო 2-0 და რუნიმ გაიტანა ძალიან მაგარი გოლი. უყურე? საძინებლის ტელევიზორში. ვა, ოჩა? ოღონდ უხმოთ, ნათია შეძინა და იცო, უხმოთ როგორ უყურე ფეხბურთს? ჩაულებრივად. ნიკუშ, არასწორად იქცევი. რატო? ცოლ ზედმეტად ანებიურებ. მოიცა რა, რას ვანებიურებ? ეძინა პატივი ვეცი. დღეს ფეხბურთია უხმოთ, ხვალ ჩაი უშაქროთ, ზეგ კატლეტი უხორცოთ, მასზე გოჭი უტყემოთ. რა შუაშია ეხლა? იმ შუაშია, რომ ამ სახლში ორი ქალი ცხოვრობს. ერთი შენი ცოლია, მეორე ჩემი ცოლია. ქალები ერთმანეთს უყურებენ და ბაძავენ. და შენ ისი არ უნდა მოექცე, შენ ცოლს როგორც მე ვერ მოვექცევი ჩემ ცოლს. მიხვდი? წავედი რა მე. მოიცე, სად გარბი ხარ? არსად არ გავრბივარ, სამსახურში მივდივარ. შაბათია, ვის ატყუებ რა სამსახური? ოთარ, ვიცი, მაგრამ საქორწინოში ყოფნის გამო საქმეები დამიგროვდა და ვიფიქრე, რომ ახლა გამოვასწორო ყველაფერი. ნიკუშ, რამდენ შეცდომას უშვებ, ნეტა იცოდე. ოთო, საუზმე მზადა. მიდი, გეძახის. მოდი რა დაჯი საქმე მაქვს. დაჯი. აბა, საქმე. ვანიკო უნდა ვნახოთ დღეს მედაში. შემოვიდე საღამოს და ვნახოთ. საღამოს ვერ შემოვა, ქეთვის ეს მიყავს რაღაც პრეზენტაცია, რაღაც თუსოვკაზე არ ვიცი. აბა რა უნდა ვქნათ? შენ უნდა მოხვიდე ცოტა ადრე სამსახურიდან. არ ვიცი ვნახოთ რა. ნიკუშ. კაცი ფულს დებს ჩვენს ბიზნესში. რა არიცი? რა უნდა ნახო, ხوار გაგიშდი ბიჭო. ოთარ. არ მომწონს მე მაგ ბიზნესის იდეა. რა არ მოგწონს? თონების ქსელი? ხო. მე შენია რომ ჩვენ სვალებში არ გადავარდეთ. ბიჭო. ვარლამ ბარათაშვილმა როგორი შოა პირველი მილიონი იცი? ვიცი, თონებით. ეხლა რა შვება იცი? ეხლა მაჟორიტარად კენჭში ყდის ჩვენი უბრიდან. ხვდები რა ფულზეა ბაზარი. კაი. ვეცდები ადრე მოვიდე. ზადა თქო საუზმე ოთო. მიდი რა. ნიკუშ. მოდი ხა მე შენ პატარა მასტერ-კლას ჩაგიტარებ ცოლქმის ურთიერთობას. ცოლი რო რაღაცას მოგიმზადებს და დაგიძახებს მოდიო. ეგრევე არ უნდა მიხვიდე. რატო?
იმიტომ რომ ჩათვლას რაღაც მნიშვნელოვანი გავაკეთე და თავში აუვარდება. ყურადღება არ უნდა მიაქციო. ჯერ გეჩხუბება. ოთო, კარგი რა, თუ არ გინდოდა ეს კვერცხწვრაც ჯანდაბა, რას მაწვევი? ჩხუბსაც ყურადღებას არ მიაქცევ. სრული იგნორი. მე დათვლი სამამდე და რას იზამს იცი? რას? რასთან აქეთ შეგეხვეწება ოღონდ მოდი და ჩემი გაკეთებული შეჯამეო. დაკვირდი? 1 2 3 გეხვეწები რა სანამ გაცივდა შეჭამე რა ტყუილად ხო არ გავაკეთე. მიხდი. დავიდა სამსახურში ჩქარა. ჩქარა და გაგვიანდება ბიჭო ჩქარა. დილამშვიდობისა ნათია. დილამშვიდობისა. ნიკოш არ დააგვიანო რა. გავიგე. ნიკა, მიდი ხარ შენ? ხო, სამსახურში მინდა შევიარო. შიერს გიშვებენ მერე. ოთოს შევუწვი კვერცხი. მოდი შენ შეჯამე. და მე 4-ს? ოთოს არ უნდა. საიდან მოიტანე რომ არ მინდა? რომ გინდოდეს ოთახიდან გამოიქცეოდი ეგრევე. მირთვი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ნათი. ვა, რა სჭამნიკა? ნათიამ კვერცხი შემიწვა. მე მოგეთმინა ცოტა ხანს და მე შეგიწვავდი, რატომ შეაწუხე ნათია? რა შეწუხება? ერთი ოჯახი არ ვართ ნათი. ნათი, ახლა შენ მე შემიწვი კვერცხი და ბარი ბარში ვიქნები. ახლავე, თოხლო გიყვარს თუ მაგარი შემწვარი? იყოს მაგარი შემწვარი. 5 წუთში მზად იქნება. ძეხვით, ყველით და ბულგარულებით, ხო ნათი? რა თუნდა შემწვარ კვერცხს ბულგარული? აბა წავედი ჩვენ. ვატო ბიჭებთან ერთად ველოსიპედით მიდის ლაშქრობაში. მე ძველი მეგობრები სანახავად. არის აუზმებ? არა, ბავშვმა პიცა მინდაო და პიცერიაში შევივლით. მეც მოვდივარ მამა პიცერიაში. გამომართვი ეს ნათი, გამომართვი ნათი. ალო? ხო დედა. კარგად ვარ დედა. ცუდად არ ვარ, კარგად ვარ დედა. ჩვეულებრივი ხმა მაქვს, რა ვიცი. არა დედა, არა ვიზი არ ვარ ნაწყენი. დღეს ვერ გამოვალ დედა. ბაჟე ძალიან მიყვარს, მაგრამ ვერ გამოვალ. ნიკასაც ძალიან უყვარს ბაჟე, მაგრამ ვერ გამოვალ თარგცალია. ჩემი გოგოები უნდა მოვიდნენ. თანამშრომლები. ძველი თანამშრომლები დედა, აბა ეხლა ესე უცებ სად დავიწყებდი მუშაობას. ყავას და ნამცხვარს მიმართვებ, რაც მინდა დედა ეხლა ბაჟე. არ არის დედა უხრეხული, რატომ მასწავლი ჭკუას? არ ვარ მეთქი, გაბრაზებული, რამდენჯერ გითხარი? არც გაღიზიანებული, ხა შენ მაღიზიანებ. კარგი რა, ნუტირი რა, დედა. მენატრებით, ძალიან მენატრებით შენც და მამაც. არ მინდა დედა მამასთან ლაპარაკი, არ გესმი შენ ჩემი? ხო, მამა. მე კარგად, რა ჭირს დედას? ხო, კარგი, ამ დღეებში გამოვალ, კარგი დროებით, კარგი გაკოცე, კარგი. ჩემი ძმის ნათიას ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. წავედი მე სამსახურში. როგორ დავიღალე? მეც. ძალიან რთული ყოფილა ოჯახური ცხოვრება. მე ვიცი ახლა ჩვენ რა გჭირდება. რა? ჟანა, ნათია ვარ. 2 საათზე 2 ადამიანი ჩაგწერე რა. მაკიაჟი, ვარცხნილობა, მანიკიური. კარგი, მადლობა ჩემო საყვარელო. ქალაქის უახლესი ჭორები, სიმყუდროვე და სილამაზე. ნათია. ნათი. ხო, ნათი. ნათი, ეხლა საძინებლოს ვალაგებდი და ეს პატარა ძველი ფოტო ვიპოვე და ვინ არის? გონი ნათელა. რა გაცრაცილი ფოტო არა. რა ლამაზი ქალი ყოფილა. ხო. ნათელას არ ყვარდა ფოტოების გადაღება. სახლშიც ხო ხედავ, მარტო ვახოს ფოტოებია. საწყალი ქალი ჩამოკიდებდა ხოლმე ქმრის სურათებს და მერე თვეობით იჯდა და უყურებდა, ელოდებოდა, როდის დაბრუნდებოდა მისი ქმარი. საიდან დაბრუნდებოდა? ზღვიდან. ზღვაზე დასასვენებლად მარტო მიდიოდა? არა, ვახო მსახურობდა გემზე და სულ მოგზაურობდა. უი? აკი ცხენბურთელიაო? ცხენბურთი ხო ჰობია.
მეზღვაურად მუშაობდა გემზე. რადისტი იყო თუ გემის რადისტი. უი, ახლა ეს თუ დედა ჩემია გავგიშდები რა. ალო? ნათია ვარ? აუ, გასწრებათ ერთი წუთით. ნათია, შენ კითხულობენ. ალო. ხო ჟანა. უი, რას მეუბნები? გასაგებია. კარგი, 3-ზე გადაგწერე ჩვენ. რა მოხდა? ჟანა იყო სალონიდან. თეკლე ნადიკვარიძემ დამირეკაო, თხოვა 2-ზე ჩამწერეო. კლიპს იღებსო, თან მაკიაჟის გაკეთება უნდა. 2 კურა არ ყოფილა სალონშო და უარი ვერ ვთხარიო. უი, მისცა მამამისმა კლიპის ფული როგორც იქნა? შენ საიდან იცი? წინა კლიპზე რო გაუბრაზდა და ხმას აღარ სცემდა, ყველა ჟურნალში ეგეწერა დღეს. ხო, როგორც ჩანს შერიგდნენ და ყველანი 1 საათით გადავწიეო და 3-ზე ჩამოდით თქვენო. უი, 3-ზე რო ჩემი გოგოები უნდა მოვიდნენ. დაურეკე შენ გოგოებს და უთხარი, ცოტა გვიან მოდით თქვა. უხერხულია, ვეღარ ვეტყვი, 1 კვირის წინ შევუთანხმდი. გაგიშდი. 2-ზე რო ისმივა და 3-ზე ჩვენ. შენ ხვდები ეს რას ნიშნავს? რას? რას და თეკლა ნადიკვარიძეზე ახალი ჭორები ქალაქში პირველებს გვეცოდინება ჩვენ. შენ არიყავი ფეისების ცხოვრება არ მაინტერესებსო? არ მაინტერესებს. ახალი ჭორის მოსმენა, ახალი ინფორმაციის მიღება. ინფორმაციის მიღება აუცილებელია ნათი. ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე მასწავლიდნენ, რომ რაც უფრო ინფორმირებული ხარ, უფრო ნაკლებ სისულელეს გააკეთებ. შენ წადი, მე ვერ წამოვალ. და სტუმრებს გაპრანჭული დახვდი არა? ვის გავეპრანჭო, დაქალებს? ჟანას გაცნობაც არ გინდა. ჟანას სხვა დროს გავიცნობ. წავედი, მე ხლა გოგოებს დამცხრები უნდა ვყიდო. როგორც შენ გინდა. კარგად. უი, გამარჯობა. მიდიხარ? მალე ამოვალ. ნათი. ძალიან საქმე მაქვს შენთან. რა ხდება? ეხლა და ამერიკა ჟანამ თეკლე ნადიკვარიძე მოდისო და ყველა ჩაწერა 1 საათით გადავწიეო. მეც დამირეკა. ვიცი. ახლა რა ხდება? მე და ვანიკო დღეს საღამოს მივდივართ რაღაცის პრეზენტაციის რაღაცა ტუსოვკაზე. ჩაწერილი ვიყავი 5-ზე, გადამწერა 6-ზე და 6-ზე ძალიან მაგვიანდება იქ. არა და ამ გოგოს და მამამისის ამბავი მაგრად მაინტერესებს. ჟანამ ნათია ჩაიწერა 3-ზეო და დროს ვერ გამიცვლი? გინდა უკეთესი რაღაც გითხრა? აბა მითხარი. ეს ნათიაც იყო ჩაწერილი და აღარ მოდის. მოი მართლა რატო? დაქალებს ელოდება სტუმრად. მერე მით უმეტეს, არ უნდა მოწესრიგდეს? დაქალებს ხარ გავეპრანჭებიო. დაქალებით ასანახად უნდა ჩაიცო და გალამაზდე. აბა გათხოვილი ხარ, ვის უნდა გაეპრანჭო? არ იცის გოგო ჯერ ამანამდენი. არა უშავს, ისწავლის. დასწავლით. მოკლედ. მე წავედი. და ხო იცი, 3-ზე გელოდები. ერთი სული მაქვს, როდის მოვა 3 საათი. ვერ წარმოვიდგინე, ესე მიყვარდა. ეს ნამცხრები სად იყიდე? გოზინახში თუ ელ-ბრილიანტოში? ელ-ბრილიანტოში. გოზინახში უნდა გეყიდა, უფრო გემრიელია. ელ-ბრილიანტოში ძალიან კარგია. მანდი იყო კარგი. მაგრამ მე ეკლერში ცხობელის საყურე იპოვესო, ესე ამბობენ. აი მე რას მეუნებინა და ეგ ცოტა ადრე გეთქვა. რო გეკითხა, აუცილებლად გეტყოდი, ნათი. ჩემი გოგოები მოვიდნენ. ნათი, როგორ ხარ? შემოდი, ყვავილად მოაგენი. ვაიმე, საყვარელო, ამ კორპუსს რა მოგნება უნდა? თათქარიძის 14 ჩამოსულებაც იციან. გოგო, მე ბავშვობაში ეზოში სახლობანას რო ვთამაშობდი, თათქარიძის 14 მქონდა მისა. აუ, მე ერთხელ დამესიზმა დიკაპრიოს გავყევით წოლო და ამ კორპუსში ვცხოვრობდით. მოკლედ, კიდევ ერთხელ გილოცავთ. ყოჩა. მე მადლობა გოგოებო, დიდი მადლობა. ხო, მართლა ეს ჩემი მაზრის ცოლია ნათია. გაიცანი ნათი, ესენი ჩემი მეგობრები არიან, თამუნა და ვერიკო. გამარჯობა. სასიამოვნოა ძალიან. ჩემთვისაც.
მამხელა სამზარეულოა ნათი. სამზარეულო მართლაც დიდი და ულამაზესია. ეს არის ჩვენი მისაღები ოთახი. აქეთ არის ჩემი საძინებელი, იქით ნათიას საძინებელია. ესეც რამხელა ნახე რა. შენ ნათი, ეს კაცი ვინ არის ცხენთან ერთად? ჩემი მამამთილი. კაი რა. რა სიმპათიურია. და დედამთილი? დედამთილი ევროპაში ცხოვრობს. რატო? რა ვიცი, ესე გადაწყვიტეს ცალ-ცალკე ვიცხოვროთო. გაშორებულები არიან? კი. ვაიმე რა ცუდია. რატომ არის ცუდი? ძალიან ჩვეულებრივი ამბავია თათქარიძეზე. გიჟდები თათქარიძეზე. რა ევროპულად ცხოვრობს ხალხი? აბა გოგო. და ბინა სამოთახიანია, ხო? 60 ნახევრიანი. აბა ნახევარი. აი აქ გვაქვს ბავშვის კუთხე. ვაიმე არ გადამრული, ხო ბავშვს ელოდებით უკვე? არა გოგო, რა დროს ბავშვია? ნათიას და ნიკას ყავს 14 წლის ბიჭი. დასხედით რა. მართლა. ოთო, შენი მაზლია, ხო? ხო, ოთო მომღერალია. სად მღერის? ხალხურებს და ქართულს მღერის. ანსამბლი მამა პაპორ თუ გაგიგიათ გოგოებო. ვაიმე მამა პაპური არ ვიცი არა. როგორ არიცი? ვიცი? კი. მოიცა, გამახსენე რომელი კლიპია მაგათი? არა, კლიპი მე მგონი ჯერ არა აქვთ. ესენი ისინი არიან ამათ ქორწილში რომ მღეროდნენ. გამახსენდა კი. საერთოდ ქორწილებში არ მღერიან, მაგრამ ნიკას და ნათიას საპატივცემულოდ ქორწილშიც იმღერეს. ვაიმე, ნათუშკები, საყვარელო რამდენი სალაპარაკო მაგ და მოსაყოლი რო იცოდე. მომიყევით, მიდით. გოგო გახსოვ შენთან სტახანოს რამდენს ჭორაობდით ხოლმე, ყოველდღე რომ მივდიოდი. მე ახაც მოდი და ვიჭორაოთ ხოლმე, რა პრობლემაა? აუცილებლად მოვალთ კი. გოგოებო, ძალიან დიდი ბოდიში უნდა დაგტოვოთ ქვემოთ ჟანასთან ვარ ჩაწერილი სალონში 2 საათზე რა. უი, ჟანას სალონიც ამ კორპუსშია, ხო? გვერდზე სადარბაზოში. ვაიმე, როგორ მინდა აქ ცხოვრება? ძალიან სასიამოვნო იყო შენი გაცნობა, ნათი, იმედია დამეგობრდებით. ნათიას მეგობრები, ჩემი მეგობრებიც არიან, ხო ნათი? კარგად. მიდით და მეჭორავეთ, ეხლა უნდა დავიწყო. სამია? ხო, ჩავიდეთ რა, თორე დამხალეს უკვე. ნათიას დაქალები არიან? ხო. ენერგეტიკოსი. ჰაუზვირს არ წავიდა? ეს ნათია. მოიცა, ცუდი ურთიერთობა გაქვთ? ძალიან. აუ, თან ხო განიშნებდი. რას მანიშნებდი? ხო განიშნებდი, ცუდი ურთიერთობა აქვთ თქო? მე მეგონა ლიფი გაისწორეო. ნათ, ეგრევე შევატყე რა ტიპშაა რა. რა ტიპშაა? შურიანი ვერ მიხვდი? ჩვენი შურს? ჩვენი კი არა, ნათიასი. მოიცა, ნათიასი რა შურს თვითონაც აქ არ ცხოვრობს? ვაიმე, თან საერთოდ ვერ ცნობ ადამიანებს. აუ, ნათ, მომიყევი რა გაწყენინა? რაც გადმოვედი, სულ ჯიპში მიდგას. რაღაცებს მეუბნება ჭკუას მასწავლის, მეტი აღარ შემიძლია. ვაიმე, არა და მე სულ სხვანაირი მომიჩვენა. იცით რა გამიგეთა? აუ, რომ ახსენდება მეტირება. ვაიმე, ნათ რა საყვარელი ხარ? უწვანილო სადილი გამაკეთებინა, რეცეპტი მომატყუა. ამათ ესეთი უყვართ. და მე რა ვახომ შენიშნა მომცა. მამამთილმა? აუ, ეს ვინმესთვის უარ მეთქვა გავგიჟდებოდი. და ნიკა რას ამბობს? ნიკამ არაფერი იცის და არც უნდა გაიგოს. რატო? იქნებ მე თვითონ მოვაგვარო. აუ, ყველაფერი მოგვარდება, უბრალოდ შენ არი ნერვიულო. რა სახში ვილაპარაკო? სადაც გიდე? ვა, ეს რა არის? არ არის პრობლემა. აი, გამარჯობა. ვა, ჩემი ცოლის დაქალები? უყურე? ნიკა! აქ რა ხდება? რა სვავ? ნიკა არ გშიათ? ნათი ჩვენ საქმეზე გვაქვს ალაპარაკო და მოდი სამზარეულოში გავალთ. არა, ჯამოთ რა იყო ჩვენს დავაძე. არა, ჩვენ გავალთ და თქვენ აქ იყავით. გოგოებო, არა, ბრძანდებოდეთ. არა, თქვენ დაბრძანდით, ჩვენ გავალთ. გამარჯობა, კარგად ბრძანდებოდეთ. დირა გააქცევი რა, სხვაებორი. რა მიხოდი, ყველა
ღვინო არ შემოვიტანო? მოიცა რა საქმეზე ვილაპარაკო. არა, რა ღვინო საღამოს უნდა დავლეოროს. კაი, ვილაპარაკოთ მაშინ. დაიწყე. მე დავიწყო? ხო, აბა, იდეა შენია და. კარგი. თონეების ქსელი გავაკეთოთ. რა სიტყვით? მე მომწონს. მე არ მომწონს. რა არ მოგწონს? შენ რა მოგწონს? სტაბილური ბიზნესია. გამოცდილი უკვე რა. ვალამა ბარათაშვილმა აქვს თონეებით იშოვა მილიონი. ეგ ვიცი, მაგრამ ჩვენ რო ვერ ვიშოვოთ? აუ, ვანიკო არ გვინდა რა ეს ბიზნესი რა, მე და შენ გავაკეთოთ რა. მოიცა ერთ წუთი რა. ხო ვიცი, ნერვებს მომიშლის რა. მოიცა რა, წნარად ვილაპარაკოთ რა. კაი, მიდი. ნიკა, ძმაო, შენ დარწმუნებული ხარ, რომ ჩვენ ეს ბიზნესი არ გამოგვივა? არც იმაში ვარ დარწმუნებული, რომ გამოგვივა. ნიკუშ, თუ არაფერი გარისკენ, როგორ გამოვა? ეხლა რანაირ ბიზნესია? რისკიც არის და რისკიც. ზოგი რისკი დიდია, ზოგი პატარა. მე ბიჭო, პურში რანაირადაა დიდი რისკი. სტაბილური თემაა. პურია რა. ბიჭო, სოფლიოში ხორბალზე ფასი იზრდება და საქართველოს ხორბლის იმპორტიორი ქვეყანაა. აუ, არ მინდა რა ეს უწუ-პუწუ ლაპარაკი რა. სოფლიოში რა ხდება, საერთოდ არ მაინტერესებს. ეს არის ძმაო თათქარიძე. და სოფლიოში რაც არ უნდა მოხდეს, აქ ყველაფერი ისე იქნება, როგორც არის. არ მომწონს რა. რატო? იმიტომ. მიზეზი გააქვს. მიზეზი გითხარით უკვე. ცოლმა ხო არ გითხრა ეს ბიზნესი არ მომწონსო. ცოლი რა შუაშია ბიჭო? იმ შუაშია რომ რა ცოლი მოიყვანა ვეღარ გცნო. მიდი რა. ვაფშე არ ამოვიღებ ხმას და თქვენ გააგრძელებთ. თქვენ რას უჩხუბობთ, რა მოგივიდათ? აუ, ვანიკო, დღეს დილით იცი რა გამომიცხადა? რა გამოგიცხადა რა? ფეხბურთს უყურე უხბოთ, იმიტომ რომ ცოლს არ გაღვიძებოდაო. მე რა, მეც ეგრე ვარ. კეთუსიაზო ძინავს ფეხბურთს მე ჩუმად უყურებ. ოჩახ ნიკა. აუ, მე უმცირესობაში ყოფილვარ მაშინ. კარგი რა, მოდი ახლა საქმეზე ვილაპარაკო. კაი, მიდი რა. ვარლამა ბარათაშვილი რა ტიპია, იცი? მე ვიცი. ერთი სოფლიდან ჩამოსული ჟღლინტიანი ბიჭი იყო რა. ჩემზე 3 კლასით მაღლა სწავლობდა. გოიმი მაგარი, არაფრის აზზე მყოფი. მაღაზე უკეთ ვიცოდი, ძმაო, ქუჩაც, ზმანიც, მანქანაც, იარაღიც და ხალიც. ერთი მათემატიკაში იყო ჩემზე უკეთესი. всё. ეხლა მაგანა აწყო ბიზნესი და გამაგებინე, მე ვერავაწყო? არა, იმას კი არ ვამბობ, რომ ჩვენ ვერ გავაკეთებთ. აბა რას ამბობ? აბა რას ამბობ? რისკია თქო. ნიკუშ. 5 წელია ეს ბიზნესი მიტრიალებს თავში. სახლში, სამსახურში, რეპეტიციაზე, კონცერტზე. და ამ საქმეში იცი რა არის ყველაზე მთავარი? რა? სამშობლო. სამშობლო რა შუაშია? ქართული საქმეა, ბიჭო. ეროვნული საქმე. თონეები გვექნება. პურს გამოვაცხობთ. ნაღდს, ქართულს, ეროვნულ პურს. მოусმინე. გული მიკვდება, ბიჭო. ქუჩაში რო დავდივარ და წარწერებს უყურებ. ლიტური პური, ბერძნული პური, რუსული პური. რა გვჭირს ჩვენ ქართველებს იმის პასუხს, რომ სხვისი პური ვჭამოთ. თან ნაღდი ქართული შოთი. და ლავაში. ლავაში სომხურია, რო იცოდე. კავკასიურია. გავაკეთოთ ეს საქმე და ჩვენც კაიპური ვჭამოთ და ხალხსაც კაიპური ვაჭამოთ. კაი, ჰა, გავაკეთოთ. ეგრე რა. ვინ არ შემოვიტანოთ ხო მეორად გეკითხები? რა დალევა დაჯექი რა საქმეზე ვისაუბროთ რა. რაღა საქმეზე, ნიკუშ? ოთო, ადგილიც კი არ გვაქვს, შენ სადაც თორნეებს გავხსნით. მე ვიცი კაი ადგილი. სად? აგერ სკვერში. სად არის სკვერში ადგილი? არის იქ მარჯვნიდან შესასვლელი. როგორ აგიხსნე ხა, წამოდი და გაჩვენებ. წამოდი აბა. წავედი. დავედით. დახვანდის. დიდი მადლობა, შვენიერი ნამსხვრევი იყო. კარგად ზამთრობ. ნათი, აქო ჩავდივარ ჩვენ საქმეზე. აი მე რა საყვარელია ნა. ნათი ჩვენ წავედით რა. აუ, კარგით რა, რა გეჩქარებათ რა. მე საჩუქარი, გოგო, საჩუქარი. მაკრატელი. ახლავე. კაცი ესენი. მოდი, აი, მაგრატელი. აბა. აი. გოგო. ვით
თვითონ შენ და ნიკა ხართ საბერძნეთში, ხო მაგარია? აუ რა საყვარლობა. აუ ჩემ თავს გაფიცებ, ხო მოგეწონა. აუ თქვენ ვერც წარმოიდგენთ როგორ. მართლა, იცი, რამდენი ვინერვიულე რა ვაჩუქო თქო, აი ძალიან ბევრი. აუ დიდი მადლობა. აი ამას დავკიდებ. აი აქ. მოდი მომეხმარეთ, მოდი ჩქარა. აქეთ ხო, მოდი. მოდი. ზვერი? აი აქ. აუ არა, აქ არ ეტევა. აქეთ წამოდი. მოდი, ეს მინდა ვიხარ. თლად. აი აქ. აუ რა საყვარელია. სადმე სხვაგან რო დავკიდო? არა, სხვაგან რა, სამზარეულოში და დავკიდო აუცილებლად. წამოდი. წამოდი. აი სურათი ჩამომახსნევინეთ. ეხლავე. ეს ფრთხილად დავდოთ. მოდი, ეს ჩამომახსნევინეთ. აი ესე, მოდი მომეციეს აქ. აი აქ. აბა მოდი ნათეს ნახოთ. მოიცა, მე ჩამოვიდე, შენ მითხარი როგორ ჩამოვიდო, ხო? აი აქ, აი. ხო ხდება აქ, არა? აი მე ძალიან მაგარია. ხო, თავარია, ვიც შეხედავს, მიხვდება, რომ მე და ნიკა ვიყავით საქორწინო მოგზაურობაში საბერძნეთში. აუ რა მაგარია. ბატო, მოვედით. მობძანდით. ვინ ხარ სახში? მე ვარ მამა. მარტო ხარ? დიახ, ხომ არ გშიათ? ო მაგრა ძალიან. ახლავე. ეს რა არის, კაცო? ეს დღეს ჩემი მეგობრები იყვნენ მოსულები და მაჩუქეს. ხო მოგწონთ? მე ნათელა? ბატონო? ნათელა. ვაიმე, ცუდად ხომ არ ხართ, მამა? მობძანდით, მამა, ცუდად ხომ არ ხართ? ბატო! ნათელა სად არის? დედა საბერძნეთშია, მამა. არა, სურათი სად არის? სურათი. ვაიმე, მეც არ ვიფიქრე რას მეკითხება, თქო, სურათი არის აი აქ. აი მამა, აი ნათელას სურათი. ნათელა. ვაიმე, ძლივს გამოვედი სალონიდან. ისეთი ამბები გავიგე. რა მოხდა? რა მოხდა? გოგო და თეკლა ნადიკვარიძეს მამამისი შეურიგდა თურმე. აიმე როგორ? როგორ და იმ კლიპშიო ძალიან მოხდილი კაბარო მაცვიაო. თავი ჩემიაო, ტანი ჩემი არ არისო. აი მე დაუჯერა მამამისმა. დაუჯერა და ახალი კლიპის ფულიც მისცა. ვაა, რა მაგარია ყოჩა. ეს რა არის ნათია? ეს გოგოება მაჩუქეს, ხო მოგწონს? ძალიან. მაშინ ყოველთვის გაახსენდება შენ და ნიკა რო იყავით საქორწინო მოგზაურობაში საბერძნეთში. ხო, მე ძალიან მომწონს. ვახომ ნახა? კი, რა თქვა? ცოტა უცნაურად იქცეოდა. ნათელა სად არისო? შენ რა უთხარი? საბერძნეთშია თქო. ნათია, გახსოვს დილით, რომ გეუბნებოდი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე მასწავლეს. რაც უფრო ინფორმირებული იქნები, უფრო ნაკლებ სისულელეს გააკეთებ თქო. ამით რისი თქმა გინდა, ნათი? ის ნახატია ნათელა აქ რო ეკიდა. რა? ვახო ძალიან გაბრაზდა? მოიცა. ის ნახატი ნათელამ დახატა? იმ ნახატზე ეხატა ნათელა. ვაიმე, არ ვიცოდი, მართლა არ. მე რა ვიცოდი, ნათი? ვიცი. მოდი, აი, ვიცი რო არ იცოდი. ეხლა იცი რა ქენი? რა? მიდი ვახოსთან და უთხარი, არ ვიცოდი და ისევ ნათელა ჩამოვკიდოთ თქო. დამინჯერე ესე აჯობებს. აუ, შენს წამომყევი რა. გთხოვ წამომყევი. აბა რას ვიცოდი? ფრთხილად. მოდი. აუ, ძალიან გიხდება.
ახო ბიძია. ნათიას უნდა რაღაც გითხრათ. მამა, მე მართლა არ ვიცოდი გეფიცებით. ახლავე ჩამოვხსნი იმას და ამას დავკიდებ. ნათია შვილო, მე რომ მეზღვაური ვიყავი და შორეულ ზღვაოსნობაში დავდიოდი, 6-7 თვე ვერ ბრუნდებოდი სახლში. იმ შორეულ მოგზაურობებში ხან სტიქიას ვებრძობდი, ხან მოწინააღმდეგის ფლოტილიას, ხან წყალქვეშანავებს და ხან მეგობრებს. მაგრამ ყოველთვის ერთი იმედი მithფობდა გულს, რომ სადღაც თბილისში, თათკარიძეზე იყო ჩემი სახლი, ჩემი ოჯახი, სადაც მოსიყვარულე მეუღლე მშვიდად მისდრიდა ორ ბიჭს. ხოლო ნათევას სურათების გადაღება არ უყვარდა, ცუდად გამოვდიოდა რომ მეუბნებოდა. და ამიტომ ეს ფოტო მქონდა მარტო, რომელიც სულ ჯიბით დამქონდა. მაგრამ წლების განმავლობაში ფოტო ცვდებოდა და ნათელაც ქრებოდა. ამიტომაც ერთჩვენი ერთ დღეს ჩემი გემი კუბას რომ მიადგა, მთელი ჩემი ხელფასი ერთ კუბელ მხატვარს მივეცი და ამ ფოტოდან დიდი სურათის დახატვას ვთხოვე. იმის მერე ნათელას სურათი სულ ჩემ კაიუტაში ეკიდა, სანამ პენსიაზე არ გავედი და სახლში არ ჩამოვიტანე. მოდი ახლა ასე მოვიქცეთ. ნათია შვილო, ამ ნახატის ადგილი სამზარეულოში მართლა არ არის. სამზარეულოში ეკიდოს ის, რაც შენ დაკიდე. ნათელა კი, როგორც ჩემი ცხოვრების და ამ ოჯახის მთავარი ქალი, მთავარ ოთახში გადმოინაცვლებს. სამოდი შემთან ერთში. დიახ, მამა. დიახ, ახლავე. ფრთხილად, მამა. ფრთხილად, მეცადე, მამა. დიალწიო. აი, ამწიო. ნათია დააკვირდი ერთი კარგად, სწორად კიდია? მამა, ცოტა მარცხნივ. მარცხნივ. მოიცადეთ, მარჯვნივ. მოიცადეთ, გაასწორეთ. ო, კაია, აუ, ხოჩა. ნამდვილად კარგია.